ხახულის 94A IT სერვისი ნიცი. გამომყევჯე როგორი პროფესიონალურია ნახე. მოდის კომპანია, ნახულობს თქვენ ობიექტს, რამდენი ვიდეო თვალი ჭირდება, რომ კრუგში მოხდეს ამ ყველაფრის აღქმა. სერვისი მოდის, აიღებს ზომებს და ყველაფერს და ამის შემდეგ ხდება უკვე შერჩევა. გამომყევით და ერთად ვნახოთ რა სერვისებს გვთავაზობს IT სერვისი ნიცი. გამოგყევი აქით. ეს სახანძრო სისტემებია, როგორც მე ვხვდები, ძალიან კარგი და ესე იგი ხარისხიანი დააყენებ, დაფუტავს, ატეხავს კივილ-წივილს. შლაგბაუმების სერვისი გაიხსნა, დაიხურა შლაგბაუმის სერვისი შეგვიძლია გამოყვებით ეს სახანძრო სისტემები, ეს თანამედროვე რაღა დროის უკვე იგი არა ქვია კილტე სახლში ძმა კოცს დაადებ. ეს დარეკა, ის ჩემ დროს იყო ის დააწვებოდი, ჭიჭიკ-ჭიკებდა, ჭიჭიჭიჭიჭი. ჭკვიანი სახლის სისტემებია უფრო, ჭკვიანი სახლის სისტემები, ეს ვიდეო თვალები, ეს მოძრაობს. ძალიან კარგი ქონია ალარმი, ესე იგი და შეგიძლია ტელეფონით მიატრიალო, მოატრიალო, გახედო სადაც გინდა შენს ობიექტს, ეს უფრო საწყობებს და ალბათ ეზოშიც შეგიძლია. ეზოშიც შეგიძლია რომ მოაწყო, არის შედარებით პატარა ზომა, არის ღამის ხედვის კამერებიც, 5 ბრენდის კამერაა, ხუთივეს მე ვერ დავიმახსოვრებ და ვერ ვიტყვი, ადგილზე მოხვიდეთ უნდა და ნახოთ უნდა. ეს Wi-Fi-ის გამაძლიერებელი სისტემები არის სახლისთვის, ასევე სასტუმროებისთვის და უფრო დიდი სერვისებისთვის. მძლავრი UPS-ები შუქის გათიშვის შემთხვევაში რომ მოხდეს მაინც კამერების მუშაობა გარკვეული პერიოდი. აქით სხვადასხვა კომპიუტერული აღჭურვილობისთვის UPS-ები, კლავიატურა, მაუსები, ანუ შეგიძლია მოხვიდე კომპიუტერიც ააწყო ჩვეულებრივად. ძალიან კარგი და სასიამოვნო კომპიუტერების შეკეთებაც ასევე, ეს მეხსიერების ბარათები სხვადასხვა. ეს არის ქსელი ტელეფონები, გვაქვს ასევე რუიჯების სვიჩები, როუტერები, Wi-Fi ანტენები და ყველა მოწყობილობა, რაც გამოიყენება ასევე სახლებში, სასტუმროების, რესტორნების სამართავად. არის ყველა მართვადი და კლაუდები, ლეიერ ორი ტიპებია ყველა. ძალიან სასიამოვნო ეს კომპიუტერული თამაშებისთვის, ვისაც სახლიდან ეს ჯარიმები ახლა გამოსული ზანოსებზე და ბუქსაობებზე კი იცი, დეიდეთ აი სახლში და რა ვიცი მე იგიჟეთ იქ არაფერც კი ჩაქვის გვირაბში ბუქსავს თლათ ვერ იზამთ, მაგრამ სახლში ლამაზად დაждდები და აბუქსავე შენ გემოზე. ეს ასევე ლეპტოპების გამაგრილე ძალიან საინტერესო სერვისია, აუცილებლად მობრძანდით. ხახულის 94A. ეს რომელი ადგილია, იცი? მე რო გედევიღე ინჯალოს გადასახვევი ქალაქის ცენტრი მეთქი, რეალური გეომეტრიული ცენტრი, რომ იცოდეთ, ბათუმის აქ არის. აბა გელოდებით, მობრძანდით, შეგიძლიათ გვერდზე გადახვიდეთ, ნახოთ, დაათვალიეროთ. მე თუ მახსენებთ მოხვალთ, იაღი ბიბინებს. 10-15 10-15% ფასდაკლება გექნებათ და მე ეს 10-15% ერთად დავხარჯოთ. წამოვალ მეც. ეს ყურსასმენები და რა ძალიან ბევრი რამეა, ბევრი რაღაცის სახელები მე არ ვიცი, ხო და მოხვალთ და ნახავთ.